ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან მუსიკის მცოდნე ქალბატონი მარინა ქავთარაძე და კონსერვატორიის 100 წლის იუბილესთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი ნატა მეცხოვრიშვილი. მოგესალმებით. დიდ ბოღოს მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. ფესტივალის შესახებ გვინდა ვისაუბროთ, იმ ღონისძიებების შესახებ, რომელიც კონსერვატორიის 100 წლის იუბილეს ეძღვნება. ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, ისეთი მრგვალი თარიღი, რომელსაც საყოველთაო აღნიშვნა აქვს. ჩვენ სტუდიაში უკვე არაერთხელ ვისაუბრეთ კონცერტებზე, რომელიც მის ფარგლებში გაიმართა და დაგეგმილია ასევე. პირველ რიგში, ქალბატონ მარინა, სანამ აი ამ ღონისძიებებს შევეხებით, იქნებ რაღაცნაირად ისტორია გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს. რამდენად დიდია აი იმ თუნდაც შენობის, იმ სკოლის ისტორია, რომელსაც ქვია კონსერვატორია. კი ბატონო, მოგახსენებთ, ოღონდ ძალიან რთული მისი წინაშეობა, იმ რეგლამენტში უნდა ჩავედიო. რამდენიმე წუთი შეგვიძლია ისტორია ხუთიდან რეგლამენტში შევეცდეთ. დავიწყებ იმით, რომ 1 მაისი კონსერვატორიის დაბადების დღეა და მაშინ როცა მთელი ქვეყანა 1 მაისს როგორც 50 საერთაშორისო დღეს ზეიმობდა, ჩვენ ზეიმის სხვა მიზეზი ჰქონდა. კონსერვატორია არის თბილისის კონსერვატორია არის პირველი უმაღლესი სასწავლებელი საქართველოში და არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ ამიერკავკასიაში. 24 წლიდან მას სახელმწიფო სტატუსი მიენიჭა, ხოლო 57 წლიდან ის ვანო სარაჯიშვილის სახელს ატარებს. მოგეხსენებათ, რომ ერთი საუკუნე საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ უმაღლესმა სამუსიკო სასწავლებლებმა თავისი ადგილი დაიმკვიდროს ქვეყნის საგანმანათლებლო სისტემაში, მაგრამ ძალიან ცოტა იმისთვის, რომ აღზარდოს ისეთი სახელმოხვეჭილი მუსიკო შემსრულებლები და კომპოზიტორები, მთელი თაობები ვიტყოდი, როგორიც კონსერვატორიას ყავს აღზრდილი. და ამ თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ იმ მყარი ტრადიციების და შემოქმედებითი პოტენციალის შენარჩუნების წყალობით არის, რომ კონსერვატორია მოიტანა ეს 100-წლიანი საუკუნე, ესა ტრადიცია ჩვენამდე და დღეს ის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი უკვე საერთაშორისო საგანმანათლებლო სივრცეში ინტეგრირებული უმაღლესი მუსიკალური სასწავლებელია, რომელიც სამსაფეხურიან სწავლების სისტემაზეა მორგებული, რაც საშუალებას აძლევს კრედიტების დაგროვებისა და ტრანსფერის ესე ვთქვათ, სისტემის, საერთაშორისო სისტემის ფარგლებში მობილობა განახორციელოს სტუდენტების, უცხოელი სტუდენტები ჩვენთან სწავლობენ, ჩვენი სტუდენტები უცხოეთში გადიან და საკმაოდ მრავლად არიან, ესე ვთქვათ, არამარტო დასაქმებული, არამედ სწავლის პროცესში არიან ჩართული სხვადასხვა ევროპულ და ამერიკის სამუსიკო სასწავლებლებში. დავიწყებ კონსერვატორიის ისტორიას უშუალოდ არა მისი მხოლოდ დაარსებიდან, არამედ ალბათ იმ წინარე მოსამზადებელი სამუშაოდან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ნებისმიერი უმაღლესი სასწავლებელი ერთ დღეში არ იქმნება, მას გარკვეული ასე ვთქვათ ნიადაგი ჭირდება დაარსებისათვის და ესეთი ინტენსიური მოსამზადებელი პერიოდი, რაც შეიძლება აღვიქვათ 19 საუკუნის მეორე ნახევარი, დაწყებული 1951 წელს თბილისის საოპერო თეატრის დაარსებიდან, როდესაც იტალიური მუდმივი დასი ფაქტიურად ფუნქციონირებდა თბილისში და სხვადასხვა წლებში ჩამოდიოდნენ საკმაოდ ცნობილი ისეთი მუსიკოსები, როგორიც იყო ჰენრიკ ვენიაუსი, ლეოპოლდ ტაუერი, ვლადიმერ ჰოროვიცი, ჰაინრიხ ნეიჰაუზი, სერგეი რახმანინოვი, რახმანინოვის როიალი, პირადი როიალი მაგალითად ბეშტეინი ჩვენ მუზეუმში არის დაცული და ასე ვთქვათ ღია არის საკონცერტო შესრულებისათვის, როდესაც კონცერტები და მემორიალური საღამოები იმართება ხოლმე მუზეუმში. იმ მყარ მუსიკოპედაგოგიურ ტრადიციას, რომელიც საქართველოში ჩამოყალიბდა, საფუძველი მომზადეს ლისტის, მოშერლესის, კუნაუს, მარმონტელის და მრავალი სხვა გამოჩენილი და დიდი მუსიკოსების მოსწავლეები. ფაქტიურად ისინი ჩაუდგნენ სათავეში საგანმანათლებლო, ასე ვთქვათ, სფეროს, მუსიკალური განათლების სფეროს საქართველოში.
და ამ პირველ თაობას, რომელიც იყო დასაქმებული ჯერ მუსიკალურ სკოლაში, მერე მუსიკალურ სასწავლებელში, და მუსიკალური სკოლა მთელი ამიერკავკასიის მასშტაბით 1873 წელს ორ თბილისში დაარსდა ალოის მიზანდარის, ხალვამბი სავანელისა და კონსტანტინ ალიხანოვის მიერ, და ამ ამას შეუერთა კიდე ბევრი კერძო სკოლა, რომელსაც უცხოეთიდან ჩამოსული საკონცერტო, ასე ვთქვათ, გასტროლებზე ჩამოსული უცხოელი მუსიკოსები, რომელიც რჩებოდნენ საქართველოში, ისინი იწყებდნენ სწორედ პედაგოგიურ მოღვაწეობას და ის ქართველები, რომელსაც უცხოეთში ჰქონდათ განათლება მიღებული, ისე რომ ესეთი საკმაოდ ჭრელი პედაგოგიური კოლექტივი შეიკრიბა, სადაც იყვნენ გერმანელები, პოლონელები, 34 პედაგოგიდან 12 გერმანელი იყო, თქვენ წარმოიდგინეთ. და აი ეს საერთაშორისო, მე ვიტყოდი, გამოცდილება ძალიან წაადგა ჩვენს არა მარტო საშემსრულებლო, არამედ საკომპოზიციო და თეორიულ სპეციალობებსაც. და ამ ჩამონათვალში მე ხო დაგისახელებს ისეთ გვარებს, როგორიც არის ფრანც კესნერი, კუფტინა, ნეიჰაუზი, ტრუსკოვსკი, ბახუტაშვილი, შულგინა, ბროჯი მუტინი, ვილშაუ, ბრონსკი, ნაშვილი, ქაშაყაშვილი, ზარუდნეა, კამერული ანსამბლის ხაზით გუზიკოვი, მინიარი ჩელოს განხრით, ბარხუდარიანი, პოლიტო ივანოვი, ზმები ფალიაშვილები, ივანე ფალიაშვილი, რომელიც სადირიჟორო კლასს და ზაქარია, რომელიც თეორიის კლასს უძღვებოდა, დიმიტრი არაყიშვილი, რომელიც ხალხური შემოქმედების უდიდესი, ასე ვთქვათ, კომაგი იყო და მან ჩაუყარა საფუძველი ფაქტიურად ამ მიმართულებას. ისე რომ აი ეს ადამიანები იყვნენ ის პლეიადა, მე ვიტყოდი, რომელსაც დგას ჩვენი ისტორია, დღემდე დგას. აი ისტორია რადგან ძალიან ცოტა დრო გრჩება, იქნება აი უახლეს ინფორმაციასაც დავუთმოთ დრო, რომ არ გამოგჩეს ის ფესტივალი მნიშვნელოვანი, რომელიც ეს ამასაც ზიამოვნებით. მე პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ საიუბილეო ღონისძიებები და მათ შორის ეს ფესტივალი, რომლის გარშემოც დღეს ვსაუბრობ მე, ტარდება საქართველოს პრემიერ-მინისტრის პატრონატით და საქართველოს კულტურისა და ძეგლთაცვის სამინისტროს მხარდაჭერით. ეს არის ეცეთრა ამ მსგავსი მასშტაბის პროექტის განხორციელებას კონსერვატორიამ მხოლოდ საკუთარი სახსრებით უბრალოდ ვერ შეძლებდა. ამდენად მართლა გულწრფელი ვარ, როცა მათ პრემიერს მისაპარაცს და კულტურის სამინისტროს ვუხდი მადლობას მსგავსი ასეთი დიდი მხარდაჭერისათვის. შოთაშურის ჩავერთვები და ვიტყვი, რომ აი ეს წიგნი, რომელიც საიუბილეოდ გამოიცა ასლისთან დაკავშირებით, სწორედ კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით და მათ დაფინანსებით. შეიძლება რომ გაჩვენოთ აქ. მე ვაჩვენებ და ამუშავებში გავუწერე. მართლა ძალიან კარგი გამოვიდა წიგნი. თემი წლის მანძილზე დაგეგმილია მრავალი კონცერტის აქტივობის, სამეცნიერო კონფერენციის და ასე შემდეგ ჩატარება. მაგრამ წლის ცენტრალური მოვლენა მაინც არის ეს ფესტივალი, მაისის ფესტივალი. ამ ფესტივალის ფარგლებში შედის 15 კონცერტი და თითოეულ კონცერტში თავს მოიყრის კონსერვატორიის სხვადასხვა თაობის კურსდამთავრებული. დამეთანხმებით, ეს არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის მოვლენა, ისტორიული ფაქტი, რომლის გაგვიმართლა და თანამედროვენიც ვართ. აქ ყველა კონცერტი გამართება კონსერვატორიის დიდ დარბაზში გარდა ერთისა. ეს კონცერტი გადა ფესტივალი ერთი დღით 26 მაისს გადაინაცვლებს საქართველოს ოპერისა და ბალეტის თეატრში და გამართება კონსერვატორიის საიუბილეო გალა კონცერტი, რომელიც მიეძღვნება საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ძალიან ბევრი ქართველი მუსიკოსი მიიღებს ამ ფესტივალში მონაწილეობას. მონაწილეობენ როგორც საქართველოში მოღვაწე და მცხოვრები, ისევე საზღვარგარეთ დიდი წარმატებით მოღვაწე კონსერვატორიის კურსდამთავრებულები. ეს არის სწორედ პრინციპი, რომელსაც ემყარება ეს ფესტივალი. მხოლოდ კონსერვატორიის კურსდამთავრებულები გაერთიანდებიან ამ ფესტივალის გარშემო. კიდევ რა შეიძლება ითქვას? ჟანრობრივად არის საკმაოდ მრავალფეროვანი. არის ძალიან საინტერესო ჩემი აზრით აწყობილი პროგრამა. ჩატარდება 4 კლასის კონცერტი. იქნება მათ შორის ნოდარ გაბუნიას, გიზი ამირეჯიბის, ვანდა და ლეო შიუკაშვილების, დავით და ნოდარ ადღოლაძის კლასის კონცერტები. ასევე ჩატარდება იმ შემსრულებლებისთვის, რომელთაც არ ისწავლეს ამ პედაგოგებთან და დაამთავრეს კონსერვატორია სხვა სახელგანთქმულ პედაგოგებთან, მათთვის გამართება 2-დღიანი მუსიკალური მარათონი, კონცერტი მარათონი, და ასევე გვექნება ვოკალური მუსიკის გალა კონცერტი, ქართული მუსიკის 100 წელი
და რასაკვირველია, გვერდს არ აუვლით ფოლკლორს, ფოლკლორული ტრადიციული ქართული ტრადიციული მუსიკის კონცერტი გამართება 2 მაისს, უშუალოდ მეორე დღესვე გახსნიდან. სპეციალურად გავაკეთეთ ესე დავგეგმეთ ესე, იმიტომ რომ პირველში ჩვენ გვეწევიან სტუმრები ევროპისა და მეზობელი ქვეყნების უმაღლესი სასწავლებლებიდან, კონსერვატორიებიდან და გვინდოდა მიგვეცემოთვის შესაძლებლობა რომ კიდევ ერთხელ მიიღოთ სიამოვნება ჩვენი ფოლკლორით. Да, если ки классикури музикис моყვარულებს, დიდი სიამოვნება ელოდებათ. Майси არის საოცარი თქვენ ათვიანის ზეიმი. Тамама ჩემიძია თქვა. А, так, капитано Марина, მინდა კითხოთ აი მხონისძიებებზე და კონსერვატორი, აი რა არის უბრალოდ რა არის ის ნიშნолоვანი, რაც კონსერვატორიას აქვს. ჩვენ გასაგებია რომ ვამბობთ რომ ქართველები ვართ მუსიკალური ერი რომ სიმღე ყველა მღერის, ეხა მეტნაკლებად, მაგრამ ყველას აქვს მენახმა და ყველა მღერის, თუმცა ასეთი პატარა ერისთვის თუ გადავხედავთ იმ ადამიანებს, რომლებიც საზღვარგარეთ მოღვაწეობენ დიდ სცენებზე, ლასკალა რამდენს აქვს დაპყრობილი ამერიკის და ევროპის სხვა სხვა ქვეყნების დიდი სცენა და წარმატებული სცენა. აი, სადაც ქართველი არ იყოს, თან არა ერთ შესანიშნავი წარმატები და აღიარება. ათეულობით. აი, რა ფენომენია ეს? აი, რომ ვიცით რა, აქ მოხდა ძალიან საინტერესო თანხვედრა. ქართველი ხალხის მუსიკალობის, არტისტულობის, ნიჭიერების ზოგადად და იმ პროფესიული ტრადიციების თანხვედრა, რომელმაც შექმნა ის ფენომენი, რომელზეც დღეს თქვენ საუბრობთ. ამიტომაც არის რომ ბევრი ევროპული და საერთოდ სოფლიო სახელგანთქმული კონსერვატორია უმაღლესი სამუსიკო სასწავლებელი ვერ დაიტრაბახებს იმდენი წარმატებული კურსდამთავრებული რამდენი ჩვენ ყავს. აი აქ ხოთაშორის ციკლში არის თუ მიაქციეთ ყურადღება, აი ფოტოგალერეა იმ წარმატებული მუსიკოსებისა, რომლითაც იამაყებდა ნებისმიერი სხვა კონსერვატორია მერწმუნეთ. ისე რომ ჩვენ ვფიქრობ მართლაც ზეიმის ღირსები. დიდი მადლობა მოგზაინებისთვის, გილოცავთ ამ იუბილეს და კიდევ დიდ წარმატებებს გესურებთ, დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება უღონესი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, მუსიკის მცოდნე მარინა ქავთარაძე და ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი ნატა მეცხოვრიშვილი გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.